ქართველმა და ოსმამკლევრებმა მკითხოს უმნიშვნელოვანესი ლიტერატურული პროექტის შესთავაზეს გამოცემათა ნაკრები, რომელშიც თავმოყრილია ქართული და ოსური პოეზიის ანთოლოგიები, ბავშვებისთვის განკუთვნილი ილუსტრირებული ლექსიკონები და მეცნიერული მონოგრაფია კავკასიურ ფოლკლორში ქალის როლის შესახებ. Презентация მწერალთა სახმოვმა სპინძლა პროექტი არასამთავრობო ორგანიზაცია კავკასიური მოზაიკის გაერთიანებული სამეფოსა და გაეროს განვითარების პროგრამის ხელშეწყობით განხორციელდა. Დეტალებს უკვე გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებთან ერთად კავკასიური მოზაიკის ხელმძღვანელი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ქართულ ოსურ ურთიერთობათა სამეცნიერო კვლევითი ცენტრის დირექტორი პროფესორი ნაირა ბეპიევი და გაეროს განვითარების პროგრამის პროექტის მენეჯერი ქეთევან მორჩილაძე. მორჩილაძე არიან ჩვენი სტუმრები. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ. ჩვენ ერთად და მადლობა რომ გვაქვს შესაძლებლობა რომ უკვე გავეცნოთ აი ამ ძალიან მნიშვნელოვან გამოცემებს. დავიწყოთ ქალბატონ ნაირა თქვენთან ერთად გაგვაცანით რა მოგვიტანეთ და რა რისი წარდგენა მოხდა გუშინ ხელს. თუ შეიძლება ავიღებ. დიახ. ხო. ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვეცით ამის საშუალება და დღეს თქვენი სტუმრები ვართ და ამ საინტერესო საკითხზე ვისაუბროთ მე და ბატონი ქეთევანი. ამ თავით მე მინდა მოგახსენოთ რომ ობერმი არის ის პროგრამა რომელიც ჩვენს ძალიან ბევრ პოზიტიურ და მართლაც წარმატებულ პროექტებს აფინანსებს და შემდეგ უკვე ჩვენ ვართ ამ კობერთან თანამშრომლობით ამ ყველაფერი იდეის განმახორციელებლები და ვფიქრობ რომ წარმატებით განმახორციელებლებით. ჩვენი მიზანი გახლდათ სწორედ ის უმთავრესი დღეს ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანია და ორივე ერისათვის ქართველის ცხოვრებისთვისაც დღეისათვის მტკივნეულიც გახლავთ. Და ფიქრობდით რომ ამას ჩვენ შეიძლება მხოლოდ მხოლოდ განათლებისა და კულტურის მეშვეობით რაღაცნაირად შევშველებოდით ამ პრობლემის მოგვარების თუ არა ყოველ შემთხვევაში რაღაცა გარკვეულ წილად ჩვენი წილის შეტანას ამ საქმეში და გვეხმარებოდა სწორედ ეს განათლება და კულტურა რომელიც ყველა დროში და ყველა ეპოქაში არის უსაფრთხო და ძალიან წარმატებული არჩევანი. უპირველესად უნდა თქვა რომ ჩვენ ეს ამ პროექტის შესახებ თავიდანვე ჰქონდა ჩაფიქრებული ის რომ ქართველი და ოსი პოეტები რომლებიც ოდითგანვე ერთად თანამშრომლობდნენ დღეისათვისაც მიგვიახლოებინა ერთმანეთთან. ჩვენ გვაქვს ამისი მაგალითი დიდი კოსტა ხეთაგუროვი, მიხეილ ყიფიანი მეგობრობდნენ, არაჩეულებრივი მეგობრობა ჰქონდათ. მეცნიერები ახვლედიანი ვასილაბაევი, ასევე აკაკი შაინძე ძალიან ახლოს იყვნენ, არა მარტო თანამშრომლობდნენ, მეგობრობდნენ ისინი ცხოვრებაში, ძალიან დიდი მეგობრობა ჰქონდათ და აქვე მინდა აღნიშნო რომ როდესაც კოსტა ხეთაგუროვა მიხეილ ყიფიანის გარდაცვალება გაიგო, ეს იყო მისთვის თავზარდამცემი ამბავი და ორი ლექსი უძღვნა ამ გარდაცვალებას. ეს თავისთავად ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ლექსი იყო რუსულ ენაზე, მეორე ოსურ ენაზე და მეორე ამბავი მინდა მოგახსენოთ, რომ ილია ჭავჭავაძის გაზეთი ივერია არასდროს არ ბეჭდავდა ქართული ენის გარდა სხვა ენაზე რაიმე პუბლიკაციას და აქ აი ამ შემთხვევაში მოხდა გამონაკლისი. კოსტა ხეთაგუროვის ლექსი რუსულად დაწერილი, რუსულად დაიბერდა ივერიაში, ხოლო ოსური ქართული წარედით გამოქვეყნდა აქ. ეს ნიშნავდა იმ ერთობას, რომელიც არსებობდა ჩვენს ძალიან საამაყო და მართლაც არაჩვეულებრივ ადამიანებთან ადამიანთა ურთიერთობაში და ჩვენ ეს გზადავის სახით მისდათ, რომ ეს განათლება, კულტურა. აი ამ გზაზე საუბარს რა თქმა უნდა გავაგრძელებთ ქალბატონ ნაირა, მანამდე ქეთევანთან ვისაუბრებთ ამ პროექტის მნიშვნელობაზე და ეს არ არის პირველი შემთხვევა, ხო? ამას წინ უძღოდა კიდე სხვა გამოცემა. მე ასე რომ ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ნაბიჯი, ბევრი მნიშვნელოვანი პროექტი ხორციელდება ამ კუთხით. მოგვიყავით ამის შესახებ. დიახ, მე უფრო ზოგადად დავიწყებ კობერმის პროექტიდან. კობერმი გაეროს და ევროკავშირის ერთობლივი ინიციატივაა, რომელიც მშვიდობის მშენებლობას ემსახურება და კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ საზოგადოებებს შორის დობის აღდგენას ისახავს მიზნად. კობერმი უკვე 10 წელია აქტიურად და წარმატებით მუშაობს და ზუსტად ამ წარმატებამ განაპირობა ის, რომ სხვა დონორები დაინტერესდნენ. უკვე 2 წელია აქტიურად ჩაერთო ბრიტანეთის მთავრობა და მათ მნიშვნელოვან წვლილი შეიტანეს პროგრამის გაფართოებას და განვითარებაში. კობერმის მეოთხე ფაზა სრულდება უკვე და ამ პერიოდში 200-ზე მეტი ერთობლივი ინიციატივა განხორციელდა, უმეტესი წილი ბუნებრივია ევროკავშირის მიერ დაფინანსებული, ჩაერთო ბოლო წლებში როგორც აღნიშნა ბრიტანეთის საელჩო. პროექტების მიზანი სამოქალაქო საზოგადოების ჩამოყალიბება და კონფლიქტის შედეგად დაზარალებულ ადამიანებს შორის კონტაქტის გაღრმავება არის მიზანი. კობერმი
ადამიანებზე აწყობილი და მათ შორის კავშირს ამყარებს კი მისი გავრცელების არეალი ძალიან ფართოა ბევრ სფეროს მოიცავს იქნება ეს ჯანდაცვა განათლება ადამიანის უფლებები კულტურული მემკვიდრეობა ინფორმაციული ტექნოლოგიები და ასე შემდეგ მნიშვნელოვან სფეროს მოიცავს აბსოლუტურად მაინც მთავარი ახალგაზრდების ჩართულობა კობერმისთვის და ჩვენ ყველანაირ ვცდილობთ რომ მათთვის საინტერესო პროექტებსა და სხვადასხვა ინიციატივაში ჩავრთოთ კავკასიური მოზაიკა კობერმის ძალიან დიდი ხნის ძელადიანი და საიმედო პარტნიორია მათ წლების განმავლობაში არაერთ საინტერესო ღონისძიება და პუბლიკაცია გამოსცეს რომლებიც მშვიდობის მშენებლობას ემსახურება და ნდობის აღდგენას და საზოგადოებაში ძალიან დიდი ინტერესით სარგებლობს აი ახალგაზრდები ახსენე საჩუქრო შეიძლება და აი ამაზე ბავშვობიდან უნდა დაიწყოს რა თქმა უნდა ეს კავშირები და ქართულ ოსური ილუსტრირებული ლექსიკონი ხო აი ამ ინფორმაციების მნიშვნელობაზე გვითხარით თუ შეიძლება მე ეს ერთი წიგნი წამოვიღე გვაქვს მეორე ეს არის ოსურ ქართული და გვაქვს ქართულ ოსურის რომელიც ასეთივე ნაირად არის შედგენილი და იქ პირველ რიგში წაიკითხავს ქართულ სიტყვას ქართველი ბავშვი შემდეგ ოსურ თარგმანს ამ წიგში ოსურ სიტყვას წაიკითხავს ოსი ბავშვი და შემდეგ ქართულ სიტყვას შესაბამისად ისწავლის კიდეც და მინდა გითხრათ რომ ჩვენ არამარტო ზრუნავთ ოსური ენის შენარჩუნებაზე მის გამტკიცებაზე არამედ მის განვითარებაზე ზრუნავთ და ეს ლექსიკონები ეს ილუსტრირებული ლექსიკონები სწორედ ამისი გამოხატულება და ამ ლექსის ამ წიგნის გაფორმება ბაზე ცნობილი მხატვრები ეს პროფესორი გახავთ ლევან სილაგაძე რომ ასევე ძალიან დიდი ავტორიტეტის მქონე მრავალი მედლისა და ორდენის და ევროპარლამენტის ოქროს მედლის მფლობელი შალვა ბედოევი ამასთანავე არიან ახალგაზრდები ეს ძალიან მნიშვნელოვანია საშუალო შემდეგი ჩვენი კითხვა მაგას უკავშირდებოდა რამდენად მაღალია ხალხთანაი რა ახალგაზრდების ჩართულობა ინტერესი თუ არის იმიტომ რომ ამის შექმნის მიზანი ხო არ არის რაღაცა მოკლე პერსპექტივა შორეულ პერსპექტივას ემსახურება, გასაგები არაღირებულ მიზნებს ემსახურება და ძალიან მნიშვნელოვანი ახალგაზრდების ჩართულობა. როგორია აი თქვენი დაკვირვებით ახალ აი თქვენ ამ წიგშიც ნახავთ გავაგრძელებ საუბარს და მაგ მიმართულებით ნახავთ პროფესიონალი მხატვრების ნამუშევრებს და ასევე ახალგაზრდების. აქ არიან ოსებიც, ბოლათაევა, გახლავთ ერთ-ერთი მათგანი, რომელიც იღებდა მონაწილეობას, ყავდა ქართველი ბავშვებიც მარიამ დონჯაშვილი, დავით დონჯაშვილი, ყავდა გერმანელიც, რომელიც ნაწილობრივ ქართველიც არის და ოსური გენებიც აქვს, ნინა ზიგერი, ანა მარი ზიგერი და ამათი ერთობლივი ნამუშევარი გახლავთ ეს ყველაფერი. ახალგაზრდები ყველა ჩვენ პროგრამაში, პროექტში მონაწილეობენ, იმიტომ რომ ჩვენი მიზანი სწორედ ეს არის, რომ მათ გადაცეთ ის გარკვეული ჩვენი სტიმული, რომელიც ჩვენ გვაქვს, მართალია მათ სხვა ეპოქაში მოხდა ცხოვრება და ერთმანეს ნაღლებად იცნობენ, მაგრამ აი ესეთნაირად ასევე ხდება იქიდანაც. არიან რასაკვირველი ღვაწმოსილი მეცნიერები, პოეტები და ასე შემდეგ, მაგრამ არიან ახალგაზრდები. ეს ნუ თქვა აუცილებლად რა, მე რო ქალბატონ ნაირად დავინახე და ვიცოდი რომ ჩვენს ეთერში ესეთი სტუმარი უნდა ყოლო და მე არ შემიძლია ეს არ თქვა. მოკლედ და სხვათა შორის თქვენი მიზანი სრულდება და გეტყვით რატომ. როდესაც ქართული გემოს მემკვიდრეობაზე ვმუშაობდით მე და ქეთონ წიგნზე ცხადია გასტრონომია სრულად ვიკვლევით მათ შორის ოსურს ხო ცხადია. და გვითხრეს რომ არ გამოტოვოთ ქალბატონ ნაირად, როდესაც ოსურს შეეხები და მაშინ აღმოვაჩინეთ რომ აი მაგალითად რასაც ვეძახით ხაბიზგინას თურმე მისი ნამდვილი სახელი ერხებიჟენ რასაც ვეძახით ჭახრაკინას არის ცახარაჯენ ხო ეს არის ეს ყველაფერი ამას სადაც შეგვიძლია მე დაკეთო სულ ლაპარაკობთ აი ესე ამათლეს მიხვდით რომ ისაც ვისთანაც ეს ინფორმაცია მიდის გამორიცხულია რომ ეს არ გადასცეს სხვა სადაც კი ხელი მიუსდებათ ამიტომ როცა ამ წიგნებზე ნამუშევარი აქვს ყავტან ნაირას ეს ძალიან ბევრზე მეტყოლებს გულწრფელს სუბიექტურადაც და ობიექტურადაც ეხლა მინდა ვიკითხო თქვენთან ერთად ვინ მუშაობდა წიგნებზე ვინ მუშაობდა ამ პროექტზე ვინ არიან ის ადამიანები ვისაც დიდი წვლილი მიუძღვით ამ წიგნების შექმნაში ჩვენ ძალიან ფართო სპექტრი ყავს თანამშრომლებისა იმიტომ რომ ეს არის ორი მხარე ქართული და ოსური მხარე მე კი არ მეყარს მხარეებად დაყოფა მაგრამ ხანდახა მიწევს ხოლმე ამისი თქმაც და გავერთიანდით როგორ იცით გუშინ ჩვენს პრეზენტაციაზე იყო ასეთი ლოზუნგი ვეთ სიტყვის ძალა სიტყვა ქართულშიც არის მრავალი მნიშვნელობის მქონე სიტყვა არ არის ხოლმე და მხოლოდ ლექსიკური ერთეული სიტყვის კაციო ნიშნავს მართალი კაცი, პატიოსანი
კაცი და იმაში ოსურში არის ნხას თხ ნხას არის არამარტო სიტყვა არამედ ეს არის სამრჯელო ადგილი სადაც ძენი ადამიანები ყველა საჭირო როტო თემის საკითხებს იხილავენ და იქ გამოაქვთ დასკვნა რა და როგორ უნდა წარიმართოს თემის ცხოვრებაში ეს მითოლოგიური ძველი ასპექტია არ არის თანამედროვე სიტყვა და აი ამ მას რა ქვია ფრაზეოლოგიზმს აქვს თავისი მნიშვნელობაც ჩვენს მუშაობაში რომ ჩვენ სწორედ აი ამ სიტყვით ვართ დაკავშირებული ერთმანეთთან და ჩართულები ვართ იმ მართლაც ძალიან დიდი ენთუზიაზმით რომ სიტყვით უნდა გავიკვალოთ გზა იმ ბრძნული მნიშვნელობის სიტყვით რომელიც სწორედ სამსჯავროზე გამოიტანს ყველა იმ მანკიერებას რაც იყო მე ძალიან რბილად საუბრობ ამაზე არ მინდა დრამატული სცენების და ასე შემდეგ სხვადასხვა ბატალური სცენების გახსენება და ჩვენ სიტყვით უნდა შევრიგდეთ ჩვენ უნდა ვუთხრათ რომ აი ჩვენ თქვენი ტკივილი გვესმის და თქვენც ხომ გესმით ჩვენი ტკივილი და ეს ერთიანობა შეიძლება დიალოგი და ასე შემდეგ ხო აი ამ დიალოგისთვის კიდევ ერთ-ერთი გამოცემა არის ოსური პოეზია ხო რომელიც ასევე უკვე ქართველი მკითხველისთვის იქნება ხელმისაწვდომი და სასწაულს შეიძლება ენების მრავალფეროვნება არ ძალიან მნიშვნელოვანია ხო რამდენიმე ენაზეა წიგნები შედგენილი რაც იმას გულისხმობს რომ მასშტაბები გაცილებით უფრო ფართოა იდეაში მოდი კიდევ ერთხელ განმარტოთ რა იყო ამის შექმნის იდეა თქვენი მხარდაჭერის თავარი მოტივაცია რა იყო და მომავალი როგორ გესახებათ ამ პროექტების როგორც ხა შეჯამების როგორც უკვე თქვი თავარი მიზანი ადამიანებს შორის კავშირია ოს საზოგადოებას და ქართულ საზოგადოებას შორის თუმცა ამასთანავე ოსური ენის განვითარება და გადარჩა ძალიან მნიშვნელოვანი ამ ეტაპზე ამ პროექტის ფარგლებში ამ პუბლიკაციებთან ერთად კიდევ შეიქმნა ძალიან საინტერესო სპექტაკლი თამარ მეფის დავით სოსლანის შესახებ რომელიც დაიდგა ქართველი და ოსი მსახიობების მონაწილეობით ძალიან შთამბეჭდავი იყო ასევე გარკვეული ვიკიპედია სტატიები დაიწერა და შეივსო ვიკიპედია ასე ვთქვათ ამ ოსურ პუბლიცისტებზე მეცნიერებზე და ასე შემდეგ და ძალიან რთული წარმოსადგენია ერთ წელში იმ ხელ რომა გასწია კავკასიის რომოზეკა რუსეთ დიდ მადლობას ოხდით და ასე პროგრამის ბრიტანეთის აუთ. რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გრძელდება და ესე ნამდვილად ეს წიგნი მაპატეთ ეს წიგნი არ არის ასე ერთ ტომად მეორე გახლავთ ქართული პოეზიის ანთოლოგია ორსურად და დღეს თანამედროვე ოსი პოეტები თარგმნიან ქართული პოეტების ლექსებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ურთიერთობის ისტორიაში ეს ხდებოდა ადრე მაგრამ შემდეგ გარკვეული წვეტა იყო და დღეს ჩვენ მიუბრუნდით იმ წარსულის მემკვიდრეობას და ერთად თარგმნით ოსურ ლექსებს ქართულად აბაშია და ქართულ ლექსებს ოსურად ორი წიგნი აქვს ძალიან მდგრადობა ასე ვთქვათ ანუ ეს არ არის ზუსტი მოკლევადიანი ხო იდეაც ეგეთია განხორციელებაც ეგეთია რასაც დიდ მადლობას გიხდით იმიტომ რომ ფაქტობრივად ჩათვალეთ თქვენ მთელი საქართველოს გასაკეთებელ საკეთებ თქვენ წილად და ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა და საოცრებად დააფასდება დიდი მადლობა მადლობა რომ მოგვეცით გაზიარების შესაძლებლობა ჩვენი მაყურებლისთვის ამ სიახლეში დიდი მადლობა